მოგესალმებით ხელოსანი მამაშვილი. დავიწყეთ ლესვლის სამუშაო, გაჯით ლესავთ. დღე პირველი, ეხლა გაჩვენებთ თუ დღეს რა გავაკეთეთ და რემონტის რა ეტაპზე ვართ. წავედით. აი ეს არის ყველაზე დიდი ოთახი და ესეთი სიტუაცია არის. დაყენდა მაიაკები, გადაშალდა კედლები. როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი რაოდენობის გაჯი მიდის და ვფიქრობ, რომ ორი ადამიანისთვის დღეისთვის კარგი შედეგია. მოკლედ ესეთი სიტუაცია და მდგომარეობა არის ჩვენს ობიექტზე. რას იტყვით აბა? როგორი შედეგია, დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი, ასევე თხოვნა მაქვს ტრადიციული რომ გამოიწეროთ ჩვენი სოციალური ქსელი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. წარმატებები ყველას თქვენ საქმეში, გრძელობით ხვალამდე.